მოდი დამუფასო ვიდეო გაკვეთილში გავიმეოროთ მყარი ქსოვის ტექნიკა, ასევე ვნახოთ, როგორ შეიძლება დავამატოთ ქსოვისას ახალი ძაფი. ქსოვისას მე ძირითადად 5 მილიმეტრის ზომის ძუღას ვიყენებ. მოდით ჯერ მყარი ქსოვის ტექნიკა გავიმეოროთ. მარჯვენა ძუღას დავუმატეთ ორი მძივი, მეორე მძივში ისევ გამოატარეთ მარჯვენა ძუღა, ისე რომ ყულფი გაკეთდეს. შემდეგ კი ამ ყულფში გამოატარეთ ქვემოთ მდგომი მარცხენა ძუღა. ნაქსოვი აუცილებლად უნდა დაჭიმოთ ისე, რომ ნაქსოვი მყარად იდგეს. თუ ქსოვისას ძაფი გიმთავრდებათ, ამან არ შეგაშინოთ. ბოლო თვალი აიღეთ ყულფით ან ყულფის გარეშე, შემდეგ კი ძუღა უკანა სვლით უნდა ჩააქსოვოთ ჩანთაში. შემდეგ მოჭერით ძუღა, მე დაახლოებით 3 მეტრის სიგრძის ძუღას ვიყენებ და ამ ბოლო თვალში ისევ გაატარეთ. გააგრძელეთ ქსოვა. ეცადეთ ნაქსოვი მაქსიმალურად დაჭიმოთ. თითების დასაცავად კი სტიკერები გამოიყენეთ.